কাছে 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 মওদু ლაშქრობა და კი კი გამწვანდა რა აქ ავრამა ეს გახლოთ ხო ცნობილი ადგილია ცნობილი ადგილია კი ჩვენ თვითონ მაგრამ ახლა სხვა მხარეს უნდა აუხვიოთ სრულებით სხვა მხარეს და მოხვდებით კაცმა არის სად მოხვდები მაგრამ მდინარეა ადიდებული ამას განახებ ყველა ვარიანტში იმიტომ რომ აი ხმა გესმით ძალიან ადიდებულია ეს წვიმები იყო რაღაც რაღაცეები და ადი და ხოდა იმედია ხელც არ შეგვიშლის იქ გადასვლა გადმოსვლა გჭირდება მდინარეზე და რა იცი რამე ოქსიდებდით დივიდოდე ა ადფსე და გადახტები მე რა ტოტი გამიძლებ ზე დარა მორი უნდა ვიყო მაშინ და ჩავაგდო ვითამ კაი ნახოთ მოკლედ ნახოთ თუ გაუძლებს წავედით წავედით და გზაში როგორ ხდება ხოლმე რა საინტერესო რაღაცები ის პირველი გადასალახი მდინარე იარადა ასეთი სუფთა პირველად დავინახე ნახოთ მზენ თუ გამომადათა შეგვიძლია რატო ცოტა ადრე წამოვიდეთ იქიდან ო აი რას გაცივდი არა არა ზევით არა ეს არა ეს არის ო ადი ზევით რა ამიდი თვალებში მიყურებს და მატყუებს მე რას გაცივდი ესეთი რამე გინახია იქიდან მოვდიოდი სად მოდიოდი სად მოდიოდი აი თავიდე თუ აკეთებდი რას იმას სვანურ კუბდარს აკეთებდი და მაგდროს მოდით აი ხო და მაგდროს გითხარი აი ქავიდეთ აჰა ნახე რა მაგარი ადგილია რა ეს ადგილი მიყვარს ზარ არის აი და რა არის წამო არის წამო აუ ნახე რა სად არის გზა იმანახე გზა მანახე იმანახე გზა მაინტერესებს ხოლმე მოდი იმ გზაზე მიჭყარ მოდი მოდი განახო აი გეჯო მოდი ეხლა განახო მე არა აზევი ჯუნგლები აგე ვილიქს ედაო ჰა ედაო ვილიქს ვერა მიდი აი გაიარე აი ეს არის ვილიქი აი ხო აი მიდი გაიარე ვილიქს ვილიქია თუ აი გაიარე მიდი გელიარე ვილიქი კი არა ნაკადულის ნავალია წამო სადაც გითხარი ეს სხვა ადგილია წამო ესე ავიდე სად უნდა ახვიდე ბიჭო ის ძალიან აღმართი იყო აკრა ხმარს. ო, მაგრამ იზანი. ო, ქორიანი სოისმა, არ გადაიფარე. ჩანთა დაუცალეთ. დაუცალეთ რა, ო, ზემეტი ნივთები ამოვიღე. დანები, ნიჩბები და წყალი დავიწოვე და სამედიცინო კიდე, სამედიცინო. ეხლა ეს უნდა დაუმალოთ. ო, აი გზარი და ეგრევე ჯან, რა, ვირა გამოვიდნენ არიპოს. არა, იყოს რა, ო. ო, ჩამოვარდი. მე რას მოდოდები? მიდი, აი რა წამოვიდე. სადა ადგილი ხომ ნოვიკო აი ან აი ახლა შეიძლება და ეს ძიშმურო აკვე ო და ქვები შემოღობოთ რომ არ აიო ხომ მიხდება რომ არ მოიცავა ის ნოვია და ეგრე დავამალოთ ხა ეგრე არ უნდა მოდი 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 ვინ აიღებს ეხლა ვინ აიღებს არა ვინ აიღებს ისიც უნდა იყოს გასგულდის ხო ნიუ
Нахи, нахи. А я. А нахи это сану идут. А это аму ауди. Нахи, рам хедахи, а это акция. Это адгили. А крагасам это акция, когда варинеч. Догоринеч, на ой. Так, ай, чай, не знаю, мы цавал дайк, все это голоды. Сахидот, мы прям клавиа не видим. А, ты еще вот. Ара чанхар. Ну, хочешь, хочешь чанхар. Шена, ай, гамочит. В зезе мы прям клавиа не тарук не видим, там миндорши, да? Тайц обит. А мы там цавал это. Эгмайнцро. Ой, ми, ой, ми, да. Ар чауич, а ты мне сакцирши, да? Ара, ара, ара. Ай, хлай, игра, твой. А, там сама сходишь мне до адреса. Да, да. Иди, варе, гаумео рейс, сокос. Хели, арда, адрес. Похедо, шоуринен, гада, угасурати. Что, Марто, камас, ну, ты да, ты сокос. Маги из города херса, я фесар воды. Чуни классик улицы, ты не совка. Алла и кепс халхи у вас. Инстаграм, ты куда отмеры, куда уйти куда? Хора, у Инстаграм и цава, куда у девят мой суратис. Ту гада хвал да алла и хот, а и кепс. А, сурате, бидар, рилсак. Нам отзарак. Рада, хова, рилсак. Мы арминахи, я дарауи. Инстаграм и Ахцераши Ара. Все Ахцераши рад ворогда. Эба учи. Пичо, эба учи, я ехал. Слушай, я могу идти, архисанах. Хомограмма. Архи, твога интересов, эба учи, рад ворога доходит. Эба учи гейминг архсас нахочек. Эгре вы гадау дивар, пичо. Рагаца Ахцераши Ара. Инстаграм и Сарахова. Пичо. Джер, когда уйди архсе. На херти видео. Мере уку эбаучи гадаудио, рау цэрия их, тау си архис ахцэрашка иге. Эбаучи ховну гадаудио. Эг мере мара, уинц укурас века чвенсас эбаути роицис да инстаграм мере чагде. Овер дэг хуара нахо сахаридан. Хода ай гитхари там. Ават куэн ицт. Аля лиц хови. Хе кофи. Ау, гули яму видарамис. А, да куре бюрогурц аугауда. Это садрада инах, Ай, куиджах, бирда бирай, хелзга оле. Ай, ца, ай, ай, ой, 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 садари. Ай, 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 к... Эса, хо? Ара, эса, китари. Ай, к зеу и туиджах. Роми вахрой, телефонит. Тан ай хай си кайт тупни дро. Ау, тан дай куйра. Мойт арафери гамо орд. Дай куйеро. Аба и кема гату гамо дро дево тут бомали их не бода. Ау, рак ай сон идка. Ау, ава даут овет. Ава даут овет. Ау, кинь агма. Эсэ арге даре бода, ак, антема. Дичо, има сон даут, ау, кинь да аромата шайеру, ай их. Ау, аромата ски ай их эвна варта дека. Эха чау пуке максималурас, урам удиуд. Рато чабуке, Сахли сауку я не буду, шанси ара. Если я кетра, то вам уйдет. Если я кетра, то вам уйдет. Моди, и цирот хоте. Эши ту аб да апиребен шесвас. Иси арше уйдне, ро укан огар гамо уйдне. Ки еха чен хоу нишне, да марто пир да пир муди орц. Акве варц, ра. Та асе ту исе уйсно так, сикин тасру гау хэдот, уйсно ца аца орц. Хвела варьенч. Тан рука цгак, рука ранчи. Та скринул. Ту ара да уйдео сгау кобит, но эг проблема ага. Проблема ага ра, эг ага. Майн сау шайк, шайк ауэс. Зад шик ауэс, ра, рамеро. Да чо не зад вуар тэ, дан агидо чанташи, ту раме. Экологи ва зад ва шик ауэс. А, окей, гай, гай.
ფიქრო მოვიდე შევჭა. ყავშავო. აი, წავედი. მართლა გზაზე ამოვედი. მოგიქ. მოვიცა ეს ჩასასვლელი არ დაგოუწეს, ახლა კი ამოვედით და. რა დაგოუწეს ეს? რაღაც ხედავ? ერთი ბუჩქი დგა. ქვა დავაგდოთ რამე. ხედა ბუჩქი დგა. ხედა ბუჩქი დგა და სამწვანია, ხო? ხო. მოვიდა ეს შეგიძლია დაიმა. აი ხა, ხა რა ხე? აი ეს ქვა მოვიტანო იმ ხედა. რა მოვიტანა გინდა, ხო იცი რაც. კაი წამო. აუ რა ხედია. აუ ხავ გზაკიდია ისევით. შეიძლება იქ ასვლაც. მაგრამ სანამ ზევით ახალ შეხედით. მოკლედ აქ ესეთი ვარიანტი გქო, ერთი გზა არის ესე, ასვლელი. მეორე ესე ასასვლელი და მესამე აი ჩასასვლელი რა და. ჩვენ გადავწყვიტეთ, ჩავიდეთ. 4 გზა. 4 როგორ სამი ეს? იქით ერთი გვადიოთ, 2. ესა? აქ რა გზა არის? ხევში? ოო, ეგ მაშინ ყველაფერი გზა იქნება რა. ეგ გზა არის. რაღაც მაპზე არის რაღაც ნიშანი. იქ მივალთ ახლა 700 მეტრია. და ნახოთ რა იქნება. არ ვიცი, არ ვიცი რა ხდება. რა ვიცი? ალბათ უფრო ძაღლია ვიდრე სხვა რამე, მაგრამ ძაღლის რომ იყოს იმღელა თათია რავი. თანაკ მოვედით დანიშნულების ადგილზე. აგერ ხეზე ხედავთ სამიანი. აქ რაღაც ნიშნულოვანი ხდება. რატომღაც ეს ადგილი მოუნიშნიათ. აუანთ რატომ მოუნიშნიათ? აგერ ძალიან მაგარი ადგილი კი არა. აგი? ოო, ვაჩვენე. ამან ეს სათავე ჯერ არა. ცოტა ზევით, ხო? ცოტა თუ ძალიან ზევით, ხო? რომ ჯობია დაუნებდი. ძალიან ტალახია რა გზაზე. ფიზიკურად ვერიული, იმიტომ რომ ჭაობის პრინციპია, ფეხი თუ ჩავიდა, ჩავიდა და ეგ იქნება. ძალიან დაგვერხება. აი ეგ შეგვიძლია გადასვლა, ე? რა ვიცი, ცოტა უსულიყავით. არა, იყოს ცოტა. აი, ჩავედით მაშინ უკვე. რაღაც ჩქიმია მისწალია. ეხლა ცოტას დინარე ჩავყოლით. და ხო, შევიგზნოთ აქაო სიმშვიდეს. აი ჩავალ და უკვე იქიდან დაგიბრუნდები ხა. ო, რა მაგრამ მოვხდა. აი, მიხტია გავაკეთე. აა. მოკლედ ჩამოვედით აგერ. რა დავიმახსოვრე თქვა? აა, აქ აჩვენე აი ეს ბუჩქი და ლუკას უკან ფოთლოვანი. ეგ რაცაა რა. ჩამოვედით ახლა აქ ჩავყვებით და მივალთ ჩვენ ადგილს, ტერიტორიაზე. აგერ გზა. რაბაე, დაიცავ. ხოდა. ვიყავი დინარის სათავეში რა, ანუ მაშინ ადრეც კი ვიყავი, მაგრამ ის სათავე არ ყოფილა. ის სხვა სათავეა, ეს სხვა. ხო, აქ უკვე ნამდვილი სათავე იყო. ორამდე ვერავით, რა. ნახეთ რა, სამი ნომერი ვნახეთ და თუ მოგინდება სამი ნომერი და გაინტერესებთ, აგერ გზა არის და აი მიძით მოდის რა. აყვებით რა და სამ ნომერს. აი ეს ბუჩკი შეხვდებათ და ეს ყო. ხო და კიდე რა, 1-2 ჯერ ამის რაღაც გადმოხტა და უგვით რა, მაგრამ ჩვენ მაინც შევძელით. ჩვენ მაინც შევძელით და გზა გავაგრძელებთ. მოკლედ დღეს ეს უდეს იყო. დაგემშვიდობებით და გამოიწერეთ. აი, ნახე გავიწყდებოდა. ხო, გამოიწერეთ YouTube-ზე და Instagram-ზე. ხო, მადლობა რომ იყავით ჩვენთან დროებით. აბაჰე. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბუჩქი იტოტება მიწიდანვე. რას გულისხმობ? აი,
გამოვთავ. აი იქიდან რომ იტოტება. აი როგორც არის ისა. რა ქვია? ბზობას რო არ, ბზობა. ნახკიდე ნახევრად ბუჩქი, შეიძლება ამ ხელას ერთი ძირითადი ღერო კონდეს და მეორე გაიბუჩქოს. აა. თორე აი ეს უკვე ნახე გამორჩეული ღერო როა. ეს უკვე ხია. აჰა.